გამოსავალი ასე ქვია CD ალბომს, რომელსაც ჯგუფი გამოვალი მდგომარეობა უშვებს. ბენდის წევრებისთვის ეს CD ალბომი პირველია და გამსვლელ სიმღერას პირველ კოცნას საფუძვლად Coca-Cola-ის გლობალური კამპანია კოცნა ბედნიერებას დაედო. ალბომში შვიდი ქართული პოპულარული სიმღერის ახალი საპრემიერო ქავერი და მსმენელისთვის კარგად ნაცნობი ძველი ჰიტებიც შედის. მიმართულება არ შეგვიცვლია. ანუ ვაკეთებთ როგორც ჩვენი მაესტრო დათო გაბუნია იყო და ქავერებს კი არა მთლად უბრალოდ რომ ძველი სიმღერების ახალ სიცოცხლეს ჩუქნით ძველ სიმღერებს იგივენაირი დუხი შეიძლება თუ შეიძლება ასე რომ თქვა ექნება ჩვენს ჯგუფს და ნახო დანარჩენ უკვე კონცერტზე ხალხმა შეგვაფასოს მე ვფიქრობ რომ ესეთი ძალიან საყვარელი ალბომი გახდება ახალგაზრდებისთვის რადგანაც პრაქტიკულად ეს არის პირველი სერიოზული ნამუშევარი CD ალბომი ჯგუფისთვის და ის აუცილებლად გაიყიდება როგორც ონლაინ ასევე ფიზიკური CD ალბომები